სტადია, რომ მე არაერთხელ ვთქვი ადრეც და იგივეში მეორებ, რომ ეს პროცესი, რომელიც პროკურატურამ წამოიწყო, ეს არ ემსახურება რეალურად იმას, რომ დაადგინონ ვინ ჩაიდენა ეს დანაშაული, დაადგინონ თვითონ დანაშაულის მასშტაბები, ეს არის ასე ვთქვათ, ყალბი პროცესი შექმნილი და ემსახურება სხვა მიზანს, რომ ნებისმიერ პოლიტიკოსი, რომელიც საჯაროდ აცხადებს, რომ არჩევნები გაყალბდა, მე ეს პოლიტიკოსი დაიბარონ ეგრეთ წოდებულ გამოკითხვაზე და შეეცანონ, რომ პოლიტიკოსმა ანუ აქეთ გადაიტანონ ტვირთი, ასე პოლიტიკოსის ხარეს, თურმე პოლიტიკოსებმა უნდა წამოადგინონ მტკიცებულებები, რაც არის პროკურატურის ფუნქცია და ვალდებულება, რომ მტკიცებულები შეაგროვოს, როდესაც სახეზეა დანაშაულის ნიშნები, ვალდებულია მტკიცებულები შეაგროვოს პროკურატურა და ეს მტკიცებულები იმდენია, ახ მე დღეს სამთავრობო მედიის წარმომადგენლებს მისვამდე კითხვებს, რომ მე რა მტკიცებულები გამაჩნია თურმე და ის რომ არის ათასობით ვიდეო სხვა ტიპის მტკიცებულები საჯაროდ გავრცელებული, რომელიც პირდაპირ მოითხოვს, რომ იქნეს გამოძიებული დადგენილი დამნაშავეები და ისინი პასუხისგებაში იქნენ მიცებულები, ეს თურმე არაფერი არ არის და აქაც გვაქვს აბსოლუტურად შავზე თეთრის და პირიქით გადატრიალების, ანუ რეალობის შეცვლისობა ამ შემთხვევაში ქართულოსების დაქვემდებარებული პროკურატურის მხრიდან და ეს არის სამწუხაროდ გაგრძელება იმის, რასაც ჩვენ ხედავ ჩვენს ქვეყანაში, როდესაც მართსაჯულება არის მიტაცებული, ეხლა არჩევნების პროცესი იქნა მიტაცებული, მიტაცებული არის სასამართლო სისტემა, ეს არის ის, რაც დაგმართა ჩვენს ქვეყანას ქართველოსებმა და ბიზნაევანიშვილმა, ეხლა ამის გამო უნდა განთავისუფლდეთ მშვიდად, კანონიერად, ახალი არჩევნების გზით, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ქართული ხალხის აქტიობა და ქართული ხალხის არჩევანი, რომელმაც გამარჯვება მისცა პროევროპულ ოპოზიციურ კოალიციურ ცენტრებს, ეს ქართული ოცნება მიიტაცა და გაასაღა როგორც საკუთარ გამარჯვებად. და ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ნახეთ არჩევნების დღეს, ამას არანაირი საერთო არ აქვს არჩევნებთან, არანაირი საერთო არ აქვს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებთან. ამიტომ რაც არ უნდა ელაპარაკოს კობახიძე, რომელიც არის სრულად დისკრედიტირებული ადამიანი, რომელსაც გამარჯვებას არავინ აღარ ეუბნება ქვეყნის გარეთ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ის თავის მხარდამჭერებს ესაუბრება, მათი გამხნევება უნდა და ასეთ ვითარებაში ახლა მე მგონი კობახიძეც ვერ შეძლებს გამხნევოს თავისი დემოტივირებული და აბსოლუტურად პირდაპირ სახეებზე რო ახატიათ იმედ დაკარგულიც კი, რომ როგორმე შეძლებენ. თუმცა კობახიძე ძალიან ცდილობს ბატონო ბადრიო რაიმე ღირებულის გაკეთებას, ან თუნდაც მათი ხელისუფლების გამტკიცებას. ხო, რა როსი მშვიდე შეინარჩუნოს და რაღაც ასეც თქვა დღეს სხვათა შორის ბაბაქოშდან იყო მისი კომენტარი, რომ სიმშვიდეა, ქვეყანაში ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის, თუმცა იქვე დაანონ საკლავო ოპოზიციის აკრძალვა, ეს ერთგვარი შანტაჟის გზა. აი და რაზე მიანიშნებს ეს ყველა ფერი? ეს არის აგონია, შიშია მათი და რაღაც ფაქტია, რომ გამოუვა მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ არავინ არაპირებს ამარჩევნების აღიარებას. აგერ ეხლაც იმართება, სულ ცოტა ხანში დაიწყება ევროპარლამენტში დებატები სწორედ გაყალბებულ არჩევნებთან დაკავშირებით, შემდეგ იქნება რეზოლუცია მიღებული და ძალიან კარგად იცის ივანიშვილმა და მისმა მსახურებმა, რომ ამ არჩევნებს და არც ამ პარლამენტს არ ექნება ლეგიტიმაცია, იმიტომ რომ ორმა პარტიამ უკვე და პრესკონფერენციაზე გააკეთა განაცხადი და თქვენმა კოალიციამ და ასევე პარტიამ გახარია საქართველოსთვის ძალიან მკვეთრი განცხადებები, ძალიან გასაგებად გაქვთ ეს ყველაფერი ნათქვამი და ამაში რა თქმა უნდა ჩვენ ეჭვი არ გვეპარება და ფორმებს ჩემი აზრით საერთოდ არ აქვს ახლა მნიშვნელობა და არც იმაზე დავას ეხლა დროა ამისი თუ არ არის და ასე შემდეგ. კარგია, მეტი სიცხადე, იმიტომ რომ ამას ალბათ ითხოვს ამომრჩეველი და თქვენს გეცოდინებით ნებათ ამის შესახებ. აი, რაზე მიანიშნებს მათი ეს რაღაცა მოჩვენებითი ვითომ სიმშვიდე და აი ეს მუქარა გაშანტაჟებენ, შეიძლება ასე ვთქვათ? მა ისინი ხედავენ რეალობას, ეხლა რაც არ უნდა იქ იპოზიოროს კობახიძე ამერის წინ, ის ხედავს, რომ საერთაშორისო საზოგადოება არ აღიარებს ამ მიტაცებულ არჩევნებს და მის შედეგებს. ის ძალიან კარგად ხედავს, რომ ოპოზიციური კოალიციური ცენტრები არაპირებენ ეგრეთ წოდებული პარლამენტის ლეგიტიმაციას და ის უნდა დარჩეს ქართველოსების თავყრილობად
და ქართულოსებს თავყრილობა რა გადაწყვეტილებას მიიღებს იქ. ამას არანაირი მნიშვნელობა არ ექნება არც ქართული ხალხისთვის, არც საერთაშორისო საზოგადოებრივობისათვის. ამიტომ ჩვენი ამოცანაა რომ დავანახო ძალიან კაფიოთ ქართულ ოცნებას, რომ რაც უფრო დროს გაწელავს, ეს გაწელვა დროის მის სასარგებლოდ არ იმუშავებს. პირიქით უფრო მეტად გაიზრდება ბრაზი, ჩვენ საზოგადოებაში უფრო მეტად გაიზრდება ბრაზი ქართულ საქართველოს მოქალაქეებში და ეს ბრაზი აუცილებლად ბევრ უფრო მტკივნეულად აიძულებს შემდგომ ქართულ ოცნებას, რომ მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომელიც სჭირდება ჩვენ ქვეყანას. ხო, ახალი არჩევნების დანიშნულს დაკავშირებით. გაქვთ თქვენ მაგის იმედი, რომ აი ამ გადაწყვეტილებას მიიღებს ქართული ოცნება? აი როგორ უნდა აიძულოთ? მე მესმის ეს შიგნიდან ზეწოლა, გარედან არალეგიტიმურად გამოცხადება და შეიძლება კიდევ რაღაც კონკრეტული ნაბიჯები მოყვეს. არის საუბარი სანქციებზე, არის საუბარი ვიზა თავისუფალი მიმოსვლის შეჩერებაზე, დროებით შეჩერებაზე. მოკლედ არის რაღაც გარკვეულ სადამსჯელო ღონისძიებებზე, ოღონდ რომელიც ხელისუფლების მიმართ იქნება მიმართული, მაგრამ ეს დაახევინებს ივანიშვილს უკან? აი რა არის ის, რაც მას უკან დაახევინებს, ბატონო ბადრი? მე ნანახი მაქვს უკვე 1990 წელს კომუნისტური პარტია, რომელიც იყო არანაკლებ ასე ვთქვათ ფესგადგმული ჩვენს ქვეყანაში და ბევრად უფრო კიდევ ძლიერად მოკიდებული ასე ვთქვათ სისტემებზე და ინსტიტუციონალური თასებით ყველაფერი დასაკუთრებული ქონდა. ხალხის პროტესტმა, ოპოზიციური ძალების თანმიმდევრულმა პოლიტიკამ მიიყვანა ყველაფერი იქამდე და დაინიშნა არჩევნები 90 წელს და ეს არჩევნები ჩატარდა დემოკრატიულად და მაშინ დამარცხებული იქნა კომუნისტური პარტია. მე ეს ნანახი მაქვს. ამას რა თქმა უნდა და მონაწილეობას მიმიღია ამაში შესაბამისად, ამას ჭირდება თანმიმდევრულობა, ჭირდება გამძლეობა, ჭირდება მოთმინება, ჭირდება უბრალოდ გაცნობიერება იმის, რომ მეორე მხარეს არის ძალა, რომელიც უკან არის რუსეთის სპეცსამსახურები, არის უზარმაზარი ფული, ამიტომ ეს ძალა ცდილობს რა თქმა უნდა რომ წინააღმდეგო გაუწიოს მაქსიმალურად ქართული ხალხის მოთხოვნას, მაგრამ ქართული ხალხის მოთხოვნა საბოლოო ჯამში ანგრევს ნებისმიერ წინააღმდეგობას, ნებისმიერ ჯერდის. ხალხის ქუჩაში დგომა და მრავალრიცხოვანი აქციები არის მნიშვნელოვანი. და ოპოზიციის თანმიმდევრულობა და ოპოზიციის და ჩვენი თანამოქალაქეების ერთობა, ეს იყო გასაღები, ეს იყო ფორმულა, რომელმაც დაამარცხა კომუნისტური პარტია 90 წელს. და კომუნისტური პარტიის მემკვიდრეებთან აგვაქვს საქმე, მაშინაც კომუნისტური პარტია ზურგს უმაგრებდა მოსკოვი ყველა რესურსით, ეხლაც კომუნისტური პარტიის მემკვიდრეები გვყავს, რომელსაც ზურგს უმაგრებს მოსკოვი ყველა რესურსით. ამიტომ იგივე დაემართება ქართულ ოცნებას, რაც დაემართა კომუნისტური პარტიას 90 წელს. მოუწევს ქართული ხალხის ნების აღსრულება, მოუწევს არჩევნების ჩანიშვნა, ოღონდ უნდა გვესმოდეს, რომ ეს თარიღი დღეს რომ თქვა რომ ეს მოხდება კონკრეტულ თარიღზე, ეს იქნება უპასუხისმგებლობა. ჩვენ არ უნდა მოვატყუოთ ჩვენ თანამოქალაქეები, მაგრამ ამავდროულად უნდა უთხრათ რომ ეს არის გარდაუვალი, მაგრამ ეს არის ქართული ხალხის ხელში, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის ბედი არის ქართული ხალხის ხელში. პოლიტიკოსები ვალდებულები ვართ, ვიყოთ წინა ხაზზე, ვაჩვენოთ თავგანწირვა, ვაჩვენოთ ქართულ ხალხს, რომ ჩვენ ვიმძვით მათი ხმებისთვის, თითოეული ხმისთვის, იმიტომ ჩვენ ამას ვკირდებოდით, რომ დავიცავდით თითოეულ ხმას ჩვენ თანამოქალაქის, ხო? და ეხლა ეს ბრძოლა არის სწორედ მათი ხმების დასაცავად. კი ბატონო. შეგუება იმ გაყალბების მიმართ, რაც შეიძლება ქართულოს, რომ ეს ნიშნავს საკუთარი თანამოქალაქების და ამორჩევლების ღალაც. კი, ამიტომ არის ეს. მე მაინტერესებს რატომ უსვავთ? არ შევეგუოთ ამას და წინააღმდეგობა გავუწიოთ. რატომ უსვავთ ახლა ამას ხაზს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი ხალხის როლი და ამ ქვეყნის მოქალაქეების როლი? ხალხი მზად არის. პირიქით, ყველა აქციის შემდეგ ისინი ამბობენ, რომ რაღაც მეტი აქტივობა უნდათ, ყველაფრისთვის მზად არის საზოგადოება, ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში. ემზადებით რაღაც კონკრეტული თარიღისთვის, რომელიც უნდა იყოს რაღაც მრავალრიცხოვანი აქცია და ამისთვის არის საჭირო ეს მოწოდებები? აი რეალურად რატომ აკეთებთ ამაზე აქცენტს და ხაზგასმას?
არა, აქცენტს აკეთებ, რომ ეს ქვეყანა ეკუთვნის ქართველ ხალხს და ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს ამ ქვეყნის ბედი. ამიტომ ვამბობ იმას, რაც არის რეალობა, რაც არის სინამდვილე, რაც არის მოცემულობა. და ამიტომ უნდა ვთქვათ ის, რაც არის. ეს ქვეყანა არ ეკუთვნის არც ქართულ ოცნებას, არც ბიძნა ივანიშვილს, ეკუთვნის ქართველ ხალხს. ამიტომ ქართველი ხალხის აქტიურობა, ქართველი ხალხის პროტესტი, მშვიდობიანი პროტესტი არის ერთადერთი გზა იმისათვის, რომ ქართველმა ხალხმა დაიბრუნოს თავის სახელმწიფო. კი ბატონო. იგივე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, რომლებიც თქვენ ჩვენი ხალხის გვერდით განან, სტრატეგიული პარტნიორები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პატივს ცემენ ქართველი ხალხის არჩევას. ქართველი ხალხის არჩევანი რომ არის ცნობილი, რომ ეს არის ევროპული ოჯახისკენ გზა, ევროატლანტიკური გეგმის განხორციელება, ამიტომ დგას ქართველი ხალხის გვერდი მთელი ცივილიზებული სამყარო. კი, და ამიტომ ჩაინიშნა სწორედაც დღეს, აი მოულოდნელად. მოითხოვს განუწყვეტლივ ბრძოლას და თავისუფლების ბრძოლა არის განუწყვეტელი ბრძოლა. ხო, ამიტომ. კი, აი დღეს ამიტომაც მოულოდნელად ჩაინიშნა ეს დებატები. ძალიან კარგად ესმის. და მინდა ამ თუნდაც აი ამ დებატების ამ რეზოლუციის რომელსაც მიიღებს ევროპარლამენტი ყოველ შემთხვევაში ასე არის დაანონსებული და თვის ბოლოს სადღაც 25-დან 28 რიცხვამდე იქნება ეს ყველაფერი რა მნიშვნელობა აქვს აი ასეთ რეზოლუციებს ასეთ აქტივობას საქართველოსთან მიმართებაში აქვს იზოლაციაში მოქცეული, თვით იზოლაციაში მოქცეული ივანიშვილისთვის ამას რაიმე მნიშვნელობა? ისინი ხომ მუდმივად ფარატინა ქაღალს ეძახიან ხოლმე მსგავს რეზოლუციებს. ეხლა ჩვენ ხო გვესმის, რომ ერთი არის ქართულების პროპაგანდა და სპიკერების ხელმოღერებული საუბარი, მეორე არის ის, რაც მათ ძალიან კარგად იციან და რაც სწორედ ახდენს მათ სრულ დემორალიზებას და ეს სახეებზეც ეთყობათ. ქვეყნის ამ შემთხვევაში ქართულოსნების გამოისობით ქვეყნის იზოლირება ეს უკადის ძალიან დიდ საფრთხეს ჩვენს მოქალაქეებს. ეს სამწუხაროდ ამიტომ არაერთხელ მითქვას, რომ დღეს ქართულოსნება აპირებს, რომ დაღუპოს ეს სახელმწიფო, დაღუპოს ჩვენი ხალხი, იმიტომ რომ ის გზა, რომელზეც ქართულოსნება დგას, ამას აუცილებლად მოჰყვება ძალიან ძიმე ეკონომიკური შედეგები, მათ შორის, ამიტომ არის, რომ დროზე უნდა გააცნობიეროს ქართულოსნება, რა საფრთხის წინაშე აყენებს ქართულ ხალხს, რომელიც აუცილებლად მიუტრიალდება მას შესაბამისად. ხო, იმიტომ რომ იზოლირება, რაც თქვენ თქვით, კი, ახლა ამბობენ, რომ არ ჩვენთვის ფარატინა ქაღალდია ევროპარლამენტის გადაწყვეტილება, ევროკომისიის გადაწყვეტილება, კონგრესის გადაწყვეტილება, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თავდება, როგორც ხდება საზოგადოდ მათ შორის ეკონომიკური იზოლაციით. და ეკონომიკური იზოლაციის პირობებში ჩვენი ქვეყანა მიიღებს ისეთ დარტყმას, რომელსგანაც გამოსვლა იქნება ძალიან ძიმე. და ამიტომ არის, ჩვენ უნდა პირუტრელად უთხრათ ჩვენს ხალხს, არ უნდა მოვატყუოთ, რა საფრთხის წინაშე აყენებს ჩვენს ქვეყანას ქართულოსნება, იმიტომ რომ აირჩია იმპერიაში დაბრუნება, რომ აირჩია იმპერიალისტური ძალების მსახურება, რა საფრთხის წინაშე აყენებს ქართველ ხალხს ჩვენ სახელმწიფოს. ეს პირდაპირ უნდა უთხრათ, არ უნდა დაუმალოთ. და ის, რომ თითქოს მათთვის ეს ყველაფერი არაფრის, ასე ვთქვათ, არაფრის მანიშნებელი არ არის, ეს არის უბრალოდ კიდევ ერთი მცდელობა, რომ თქვან ის, რაც სურთ მათ ამომრჩევლებს, რომ მოისმინონ თითქოს არაფერი არ მოყვება ამას ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე შედეგები მოყვება. მარტო იმაზე არ არის საუბარი, რომ ჩვენთან შეაჩერეს მოლაპარაკები ევროკავშირში გაწევრიანებაზე, რაც არ უნდა ილაპარაკოს სამთავრო მედიამ, რომ თითქოს ეს პერსპექტივა კიდევ არის, ერთხელ და სამუდამოდ ამ ხალხმა გარკვევი თქვა, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ეს მოლაპარაკები არის შეჩერებული. კი ბატონო, ეს ცალსახად ნათქვამია, მეტიც შესაძლოა დავკარგოთ ისიც, რაც გვაქვს უკვე. სრული იზოლირება გვემუქრება. და შესაძლოა ისიც დავკარგოთ, გარდა იმისა, რომ შეჩერებულია ევროპერსპექტივა და მოლაპარაკებები არ გაიხსნება, მანამდე ვიდრე აქ არის ეს ხელისუფლება და მიტაცებული არჩევნები, შეიძლება ისიც დავკარგოთ, რაც გვაქვს. ვნახოთ ამას მოვლენების განვითარება, ცხადია, გვაჩვენებს. მე ახლა ოპოზიციის სტრატეგიაზე მინდა
აუცილებლად კითხოთ, აი რა გზით მიდის ოპოზიცია? პარლამენტის დელეგიტიმაცია არის თქვენთვის ახლა მთავარი საკითხი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ გასაგებია ამას ვისმენთ აქციები, პროტესტი, ნახეთ დღეს იყო ქალების პროტესტი, ეს ქალები იქნებიან გადაცემის ბოლოს ჩემი სტუმრები, ნახეთ როგორი იყო რეჟიმის მსახური პოლიციის პასუხი და როგორი ძალადობრივი იყო მათი ქმედებები, ისინი ქალებსაც არინდობენ, მაგრამ არავის მათი არ ეშინია ცხადია. მე მაინტერესებს ოპოზიციის გზა, ოპოზიციის გეგმები და რამდენად ერთიანი ხართ აი ამ გეგმებში, რომელიც თქვენ გაქვთ, სულ ამბობთ რომ გაქვთ ეს გეგმა, მაგრამ დეტალებს არ გვიმხელთ ხოლმე. გასაგებია, ნუ გაგვიმხელთ, მაგრამ მითხარით რამდენად ერთიანები ხართ და რას უნდა ველოდეთ? კიდევ ერთხელ მინდა ამ ვადარებულ გეგმის თემაზე თქვათ, რომ ეს გეგმა ხორციელდება, ხო? ჩვენ არაერთხელ გვითხავს, რომ რა არის, რა შეიძლება ეს თვალსაჩინო, რა შეიძლება ამ პირობებში გეგმა ქონდეს. პირველი, რაც უკვე განხორციელდა, მტკიცებულების შეგროვება სასამართლოში, ყველგან ამოწურვა ყველა შესაძლებლობის, საერთაშორისო პარტნიორებისთვის სრული ინფორმაციის მიწოდება, ინფორმირება მათი შიგნით, მაქსიმალური კოორდინაცია ოპოზიციური ცენტრების და პარლამენტისში ქართული ოცნების მარტო დატოვება, ეს ყველაფერი განხორციელდა. ეს არის გეგმა, რომელიც განხორციელდა გამნაწილში. შემდგომი ნაწილი, ეს არის უცხვეტი პროტესტი, მშვიდობიანი კონსტიტუციის ფარგლებში პროტესტი. სხვა რაიმე მაგიური ჯადოსნური ინსტრუმენტი არ არსებობს, გარდა იმისა, რაც მე ჩამოთვალე და რა თქმა უნდა უცხვეტი კრეატიული პროცესები, მათ შორის პროტესტის, რომელიც ქართულ ოცნებას შეუქმნის ძალიან დიდ დისკომფორტს. რა თქმა უნდა, ეს პროცესები შეუქმნის დისკომფორტს ჩვენს მოქალაქეებსაც, იმიტომ რომ ეს შეიძლება გულისხმობდეს მნიშვნელოვანი მანიფესტაციების ჩატარებას, მნიშვნელოვან სატრანსპორტო კვანძებზე მანიფესტაციებს, მათ შორის თბილისში მნიშვნელოვან მანიფესტაციებს. ეს რა თქმა უნდა დიდი დისკომფორტია, მაგრამ ჩვენ მეორე მხარეს გვაქვს ისეთი საფრთხე, რომ ვალდებულებად ეს დისკომფორტი ავიტანოთ, იმიტომ რომ ერთადერთი გამოსავალი არის ამ საფრთხის ჩამოშორება. სხვა შემთხვევაში შეგუება, იმისადმი შეგუება, რაც ქართულ ოცნებას სურს, ნიშნავს, რომ ქვეყანა გადაიჩეხება უცილობლად უსხრულში, კიდევ ვიტყვი, რომ დაიღუპება ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა დასარიელდება, ჩვენი ეკონომიკა ჩამოიშლება. აი ამისკენ მიყავს ქართულ ოცნებას ჩვენი ქვეყანა და ჩვენ ეს უნდა შევაჩეროთ. ამისთვის ყველანაირ დისკომფორტზე მზად უნდა ვიყოთ. რა თქმა უნდა, მესმის მოითხოვს გამძლეობას, თავგანწირვას, მაგრამ რაიმე ჯადოსნური ესეთი ჯოხი, რომ დააქნევდა ქართულ ოცნებას, წავა ხელისუფლებამდე, არ არის, გარდა ამ ყველაფრის ერთობლიობისა, რომელიც მე ჩამოთვალე, ყველაფერი ერთობლივად, მხილება, დოკუმენტური დადასტურება, საერთაშორისო იზოლაცია, ქვეყნის შიგნით იზოლაცია, მუდმივი მშვიდობიანი მანიფესტაციები, ეს არის, რაც ერთობლიობაში აუცილებლად დააყენებს იმ შედეგს, რაც ჩვენ ნანახი გვაქვს ამ ქვეყანაში. კი ბატონო, თუმცა მტკიცებულებების შეგროვების ეტაპი შეიძლება ითქვას, რომ უკვე დასრულებულია, შეიძლება ითქვას მტკიცებულებების შეგროვების ეტაპი და საერთაშორისო თანამეგობრობამ და პარტნიორებმაც იციან ამის შესახებ, თუ აქ ჩამოსულებმა და თუ იქ მყოფებმა, ყველაფერი ნანახიც აქვს და წაკითხულიც და მოსმენილიც. ახლა რაღაც სხვა ეტაპი იწყება, მე ყოველ შემთხვევაში ამის მოლოდინი მაქვს ნამდვილად და აი ამ ეტაპზე ოპოზიციის ერთიანობაზე სწორედ ამიტომ დავსვი კითხვა და პრეზიდენტის როლი, რომელიც უმნიშვნელოვანესი არის, უმნიშვნელოვანესი იყო ამ ეტაპამდე, მაგრამ იქაც ველოდები, რომ რაღაც ახალი უნდა დაიწყოს, მაგალითად პრეზიდენტის ქვეშ ოპოზიციის კიდევ უფრო მეტი ერთიანობა, რაღაც უფრო მეტი მუშაობა იგივე არალეგიტიმურობასთან დაკავშირებით, თუნდაც საერთაშორისო პარტნიორებთან, არამხოლოდ პრეზიდენტის მხრივ, არამედ ოპოზიციის ლიდერების, რომლებიც რეალურად ხელისუფლების წარმომადგენლები ხართ, ჩვენ ასე აგირჩიეთ და ასეც იყო შედეგები, მაგრამ ოცნებამ მიიტაცა ეს ყველაფერი, მოიპარა, უბრალოდ იქურდა და წაგვართვა ის არჩევანი, რაც გავაკეთეთ ადამიანებმა. ამაზე თუ ფიქრობთ, ამაზე თუ არის საუბარი, ამაზე თუ აპირებთ რაღაც ნაბიჯების გადადგმას? არ ხოლმე ფიქრობთ, არამედ მოქმედებთ და იმიტომაც არის, რომ
იმიტომაც არის, რომ არცეთ წამყვან ევროპულ ქვეყანას არ უღიარებია, ხო? ეს არჩევნები, როგორც თავისუფალი სამართალი არჩევნება და არ უღიარებია, რომ ამ არჩევნების შედეგები საფუძველზე არჩეული ორგანოებთან აპირებს თანამშრომლობის პარტნიორობას. მე ესეთი განცხადება არ მინახავს და ეს არის შედეგი 24 საათიანი შრომის. და რაც შეეხება პრეზიდენტს, მან გადადგა უმნიშვნელოვანეს ნაბიჯი, როდესაც თქვა, რომ ეს არჩევნები არის არალეგიტიმური და ამ არჩევნების საფუძველზე არჩეული პარლამენტი არის არალეგიტიმური და ის არაპირებს მოიწვიოს პარლამენტის ხდომა. კონსტიტუციით პრეზიდენტმა უნდა მოიწვიოს პარლამენტის ხდომა და ის ამას არაპირებს. აქაც კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნა გადადგმული პრეზიდენტის მხრიდან იმისათვის, რომ ფარდა ეხადა ამ პროცესისთვის, იმისათვის, რომ მთელი მსოფლიოს ის ეჩვენებინა, რომ ეს იყო მიტაცებული არჩევნები და შესაბამისად ამ მიტაცებული არჩევნების შედეგებზე ფორმირებული პარლამენტი ვერ იქნება ლეგიტიმური პარლამენტი. პრეზიდენტთან, რა თქმა უნდა, მუდმივი კოორდინაცია არსებობს. მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ის, რომ ოთხივე კოალიციური ცენტრი ამბობს, ყოველდღიურად ადასტურებს თანმიმდევრულად, რომ არაპირებს ამ ხელისუფლების ლეგიტიმაციას, იგულისხმება ხელისუფლების, რომელიც ამ მიტაცებული არჩევნების შედეგად იქნება ფორმირებული. ოთხივე კოალიციური ცენტრი თანმიმდევრულად არ არის საჭირო ყოველწუთიერად ეს მეორდებოდეს. არც ერთი ეს კოალიციური ცენტრი არაპირებს ლეგიტიმურობა მოახერხოს, მოახდინოს უკაცრავად ამ თვითმარქვია ხელისუფლების, რომელიც იქნება არჩეული ბჭყალებში მიტაცებული არჩევნების შედეგად. პრეზიდენტი, რა თქმა უნდა, მუდმივად არის კონტაქტში ჩვენი ინფორმაციის შესაბამისად ევროპულ ლიდერებთან, მსოფლიო ლიდერებთან, მათ აცნობს რეალურ სურათს. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვართ პროცესში. კი ბატონო, ნახოთ, დაველოდოთ, როგორ განვითარდება. ქართული ხალხის გამარჯვება.